მოგესალმებით. Დღეს უნდა გაჩვენოთ სინამდვილე ჯგუფის ახალი პროდუქცია, რომელიც სულ რამოდენიმე დღეს შემოვიტანეთ. ეს გახლავთ სწრაფად შრობადი სილიკონი. Ძალიან კარგი და გამოსადეგი მასალაა ყალიბების სწრაფად დასამზადებლად. Სულ რამოდენიმე წუთში შეგიძლიათ ნებისმიერი ყალიბი დაამზადოთ. Უფრო პატარა ზომის ყალიბებს ეხება, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებული პროდუქცია და ამიტომ დიდ ყალიბებზე არ იქნება პრაქტიკული გამოყენება. Აი ესეთი შესახედაობა აქ ნახეთ. Ესეთი მასა, რბილი მასა, ორ კომპონენტიანი პროდუქცია, A და B კომპონენტი. გაჩვენებთ როგორ მზადდება ნიმუში. Ისევ სასწორით ხდება შერევა. Ესეთ რბილი მასა ამოვიღებთ. ნახეთ. ესეთ რბილი მასა. Ეს არის B კომპონენტი, რომელიც რაღაც 8 გრამი იყო. იგივე ეს ამოვიღებთ. Რაოდენობას A კომპონენტსაც. ცოტა დავამატოთ. მივიღეთ 15 გრამი. Და ესე ორი კომპონენტი, აი ეს რბილია. Unda shevoriot, sanam ar miveghet et da igve feris masas, anu kargat shereuls. Ar viqeneb aranaer khadatmanebs, adgan teknikul monatsenebshi utsveria, rom aranaer gaghizianebas, allergias da ase shemdeg, es produktsia ari tsvevs, sruliad usaptkhoa. Shesarbamisat martivot shegidet ase khelit daramzadot qalbi. როის ხრივ ნუ რამოდენიმე წუთი არ დაჭირდება, ალბათ ძალიან მალე შეგიძლიათ ეს ერთფეროვანი მასა მივიღოთ და შეგვიძლია რამოდენიმე ტიპის ყალიბის დამზადება. მაგალითად ახლა ავიღებ აი პატარა დეტალს, რომელიც ჩამოსხმულია ჩვენი ავე პლასტიკისგან და ავიღებ ამას ყალიბს საჩვენებლად. ეს დადებ დეტალს. Ძალიან მარტივად ზეღუნად დავადებთ აი სილიკონს. მეგონი ცოტა მომივიდა, შეიძლება არ იყოს. ამიტომ დავამატებ მე და ესეთ რაღაცას რაღაც პატარა დეტალს ავიღებ უფრო. თუნდაც აი ნახეთ პატარა ბუთს ავიღებ, ეს უფრო პატარა. თავიდან როგორ მოვზრუნოთ. Ეს დეტალს ავიღებ და ზემოდან მარტივად ესეთ ფორმას მიცემთ. ეს კარგი, სანამ ეს გაშება კიდევ გაჩვენებთ მეორე ვარიანტი, რა შეგვიძლია დავამზადოთ. ისევ რამოდენიმე გრამს ამოვიღებთ ამ პროდუქციას. ეს არის ახლა 10 გრამი. B კომპონენტიც ავიღოთ 10 გრამი. ისევ შევზილოთ, რათა მივიღოთ კარგად შერეული მასა. და ამით შეგვიძლია ჩვენ დავამზადოთ მაგალითად ჭიქის სადგამები, რომელიც კონკრეტული ფორმები იყიდება სილიკონის ყალიბის. ამ მაგალითს ვან შეგვიძლია დიდი ლანგარი დავამზადოთ, ოდნოს ეგრეთ წოდებული დიდი და ასე შემდეგ. ძალიან მარტივად აქ უკვე დიდი არ დამედია საფენი. ნებისმიერ საფენზე აი ესეთ ფორმას მივცემთ. ჩვენთვის სასურველ სიგრძეს ავიღებთ და მონახაზს გავაკეთებთ იმ ზომისას როგორიც და იმ ფორმისას როგორიც გვინდა. ესეთ ფორმისას გავაკეთებთ და უბრალოდ გვალი ფორმა გვინდა, ანუ ოთხკუთხედი, სულერთია გულის ფორმა. ნებისმიერ ფორმას მივცემთ. მაგალითისთვის მე დავუშვათ ესეთი ფორმა გინოთ. და მიიღებთ ინდივიდუალურ ყალიბს ეპოქსიდისას, უკვე აი შეგიძლიათ ჩაასხათ ეპოქსიდი და მიიღოთ ესეთი სადგამი. დავაველოდები ამას, რომ გაშლება და გაჩვენებთ რას მივიღებთ შედეგად. მოკლედ უნდა ამოვიღოთ ჩვენი ყალიბები, ესეც გავაკეთეთ ეს დეტალი. ნახეთ. აი ესე გაშრა, მე ვიღეთ ფორმა, სადაც შეგვიძლია უკვე ეპოქსიდი იქნება თუ პლასტიკი
მის ჩასხმა და დეტალის მიღება ზუსტი ასლის. აი ეს ავიღოთ. აი. ესე. აი. ესეც ზუსტი ასლი მივიღეთ. სადაც დეტალის ზუსტი ასლის ჩამოსხმა შეგვიძლია. და ესეც აი ფორმა და დაიდება, ჩაისხმება, თუნდაც აი ესეთი ოვალური ფორმა და მიიღოთ საჭირო ფორმებს. მოკლედ აი ესეთი 200 გრამიანი შეფუთვებია. და შეგვიძლია დავამზადოთ ჩვენთვის სასურველი ყალიბები. მადლობა.